საღამოშვიდობისა დღის მთავარ თემებს ეთუნა ინსპირველი გაგაცნობთ. 2 საათზე მეტია ქართული ოცნება პრემიერთან მთავრობის ახალ შემადგენლობასთან დაკავშირებით დასკვნით კონსულტაციებს მართავს 14 მინისტრიდან ვინ შეინარჩუნებს პოსტს ოფიციალურად ხვალ გახდება ცნობილი. არსებული ინფორმაციით ეკონომიკის მინისტრი გახდება გიორგი ქობულია, ფინანსთა მინისტრის თანამდებობას ივანე მაჭავარიანი დაიკავებს, განათლების მეცნიერებისა და კულტურის სამინისტროს მიხელ ბატიაშვილი უხელმძღვანელებს. დავალოდოთ მთავრობის მეთაურის ხვალინდელ წარდგენას, მანამდე გიორგი კიკაბიძე გვერდება ოცნების ოფისიდან. გიორგი, ხომ არ დასრულებულა შეხვედრა მართულ გუნდში? დიახეთუნა სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა დასკვნითი კონსულტაციები მმართველი პარტიის ცენტრალურ ოფისში მამუკა ბახტაძემ პირველ რიგში სხდომა გამართა პოლიცსაბჭოს წევრებთან და საბოლოო შემადგენლობა მინისტრთა კაბინეტის სამომავლო წევრების უკვე დამტკიცებულია პოლიცსაბჭოს სხდომაზე. ამის შემდეგ მამუკა ბახტაძემ გაფართოებულ სხდომაზე ისაუბრა სწორედ სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით მმართველი პარტიის უკლებილ ყველა წარმომადგენელთან ერთად და მოხდა აზრების გასვლა გამოსვლა თითოეულ კანდიდატთან დაკავშირებით. დეპუტატები ამ წუთებში აკეთებენ მედიასთან კომენტარებს, თუმცა ისინი კონკრეტულ სახელებსა და გვარებს არ ასახელებენ, ელოდებიან მამუკა ბახტაძის ხვალინდელ საბოლოო ვერდიქტს. დღეს ჩვენ გვექნება ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს სხდომა, რომელსაც დაესწრება პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე და სადაც გვექნება მსჯელობა მინისტრთა განახლებულ კაბინეტზე და ასევე იმ ძირითად გეგმებზე და ნაბიჯებზე, რომელიც ახალი კაბინეტის სამოქმედო გეგმაში შევა. რაც შეეხება მამუკა ბახტაძეს და მის ხედვას, როგორც იცით, გუნდი მხარს უჭერს მცირე მთავრობის კონცეფციას. ბატონი ბიძინა ივანიშვილი ამ საბჭოს სხდომაში არ იღებს მონაწილეობას, ვინაიდან ის თბილისში არ იმყოფება. თქვენი გუნდის წევრად რჩება თუ არა კახაკახიშვილი, ვინაიდან ვიცით, რომ თეატროლოგიანი ძირითად შემადგენლობაში აუცილებლად იქნება ახალ მინისტრთა კაბინეტში. ის ადამიანები, რომლებიც დგანან იმ ღირებულებების დასაცავად, დგანან იმ შედეგების უკან, რომელსაც ჩვენ მივახციეთ ამ წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, რჩებიან ჩვენს გუნდში. ეს სწორედ მაგ მიზეზით ვარ შეკრებილი, რომ წარმოგვიდგინოს პრემიერ-მინისტრმა მისი მომავალი კაბინეტის წევრები. შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალიან ღირსეული მინისტრი ყავს. მე იმედი მაქვს, რომ ბატონი გახარია ძალიან ძლიერი მინისტრად ჩამოყალიბდება, იმიტომ რომ ის სისტემური ხედვის და პრინციპების მატარებელი ადამიანი გახლავთ. იუსტიციის სამინისტროსთან დაკავშირებით კითხვები იყო, თუმცა არ მგონია, რომ პატიოსანი იყოს ყველაფრის ერთპიროვნებას დაბრალება მთელი პრობლემები, სადაც კი მართლმსაჯულების სისტემაში არის, იმიტომ რომ მართლმსაჯულება არ არის მარტო იუსტიციის სამინისტრო, იქ არის ცალკე პროკურატურის პრობლემები, ცალკე საერთო სასამართლოების პრობლემები, ცალკე სხვა ხასიათის პრობლემები. ასე რომ არ მგონია სამართლიანი იყოს ერთპიროვნებას ავკიდოთ მთელი პასუხისმგებლობა. პრემიერი რახან დაინიშნა და ჩვენ მივეცით მას გარკვეული ვადა იმისათვის, რომ მას შეადგინოს გუნდი. ბუნებრივია დღეს შევხვდებით და იქნება ალბათ საუბარი ამასთან დაკავშირებით და დამტკიცება იქნება შემდეგ. ამ პროცესში მე ახლა არ მონაწილეობდი, მაგრამ არის პოლიცსაბჭოს წევრები, მე დარწმუნებული ვარ მონაწილეობდნენ. მე აღარ ვარ პოლიცსაბჭოს წევრი. ახლა რაც შეეხება უმრავლესობის შეხვედრაზე, ბუნებრივია ახლა გამოდის ალბათ ეს კანდიდატურები და ამაზე ალბათ იქნება საუბარი. ძალიან ბევრი დიდი გამოწვევებია სპორტის მიმართულებით და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ სპორტს უნდა ყავდეს ცალკე კურატორი, მოადგილე, რომელიც იქნება პირდაპირ სპორტთან დაკავშირებული. ეს იქნება ერთადერთი გამოსავალი, მე ვფიქრობ, არანაირად არ უნდა იყოს შეერთებული სპორტი და კულტურა, ან კიდე განათლება და სპორტის მოადგილე, პირდაპირ უნდა ყავდეს სპორტს თავისი კურატორი. ყველაზე კომფორტული იქნებოდა სპორტი ყოფილიყო ცალკე, მაგრამ დღევანდელი მოცემულებიდან გამომდინარე, იმ ოპტიმიზაციიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს შეერთება, რაც მოხდა სპორტი, კულტურა და განათლება, ესენი თავსებადია და ამ შემთხვევაში თუ შეერთებაზე იყოს საუბარი, ყველაზე კარგი ვარიანტია. მთავრობის ახალი მეთაური მამუკა ბახტაძე კონკრეტულ სახელებსა და გვარებს ხვალ დაასახელებს. მთავრობის ადმინისტრაციაში დილის 9 საათზე ბუნებრივი ერთ-ერთი მთავარი კითხვა არსებობს და საზოგადოების ინტერესი მაღალია თეატროლოგიანის მიმართ. ჩვენი ინფორმაციით იუსტიციის მინისტრი რჩება პოსტზე და ის არსად არ მიდის. აქვე შეგახსენებთ, რომ იუსტიციის მინისტრი დავით სერგეენკოსთან ერთად ეს ორი ის მინისტრთა წარმომადგენლები არიან, რომლებიც მოიაზრებიან ბიძინა ივანიშვილის ფავორიტ მინისტრს და ისინი პოსტს ინარჩუნებენ სწორედ 2012 წლის შემდეგ. დაველოდოთ საბოლოო გადაწყვეტილებას, რომელსაც გამოაცხადებს ხვალ მთავრობის მეთაური მამუკა ბახტაძე, სავარაუდოდ სახლში კახაკახიშვილს უშვებს.
დღეს ჩვენ უმრავლესობასთან გვექნება შეხვედრა და საბოლოო კონსულტაციები მთავრობის წევრებთან დაკავშირებით და ხვალ დილის 10 საათზე მე ჩავატარებ ბრიფინგს, სადაც უკვე წარმოვადგენ ჩვენს განახლებულ კაბინეტს 10 მინისტრით და 1 სახელმწიფო მინისტრის შემადგენლობით. სოზარი გახლავთ ჩვენი პოლიტიკური გუნდის ძალიან აქტიური და ეფექტური წევრი. მან ძალიან ბევრი საქმე გააკეთა, მე ვფიქრობ, იმისთვის, იმ დავალებების თავის გასართმევად, რომელიც მის უწყებას ჰქონდა ჩაბარებული და რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე, აუცილებლად იქნება სოზარი ჩვენ გუნდში წარმოდგენილი იმ როლით, სადაც ის შეძლებს მაქსიმალურად თავისი ძლიერი მხარეების რეალიზაციას. კი ბატონო, ამასთან დაკავშირებით ბუნებრივია მე თავშევიკავე პასუხისგან, იმიტომ რომ ხვალად საათზე და ძალიან მოკლე ხანში პრემიერ-მინისტრი თვითონ გააკეთებს განცხადებას. მე დავრჩები ფინანსთა სამინისტროში, შემიძლია დაგიდასტუროთ ეს საკითხი. მას შემდეგ რაც მთავრობის ახალი მეთაური მამუკა ბახტაძე დაასახელებს კონკრეტულ სახელებსა და გვარებს, თუ ვინ იქნებიან მის ახალ გუნდში მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები, ამის შემდეგ უკვე პროცესები გადმოინაცვლებს საკანონმდებლო ორგანოში. მამუკა ბახტაძის ახალ მინისტრთა კაბინეტს უკვე მოусმენენ კომიტეტებისა და ფრაქციების სხდომის ფორმატში, რაც შეეხება უშუალოდ დასკვნით სხდომას. ეს გაიმართება ქუთაისის საკანონმდებლო ორგანოში რიგარეშე სესიაზე. მამუკა ბახტაძის ახალ სრული ნდობა უნდა გამოუცხადონ. მადლობა. ქართული ოცნების ოფისიდან გიორგი კიკაბიძე გვერდებოდა. პრეზიდენტის მრჩეველი კახა კოჟორიძე იუსტიციის მინისტრს პროკურატურის შესახებ საქართველოს კანონის დარღვევაში ადანაშაულებს. საქმე ეხება მთავარი პროკურორის პოსტზე კანდიდატურის შერჩევას, რომელიც კახა კოჟორიძის შეფასებით ყოველგვარი გამჭვირვალობისა და კონსულტაციების გამართვის გარეშე მიმდინარეობდა. მთავარი პროკურორის თანამდებობაზე დღეს ხელისუფლების ფავორიტი შალვა თადუმაძე აირჩიეს. საბჭოს წევრებმა თადუმაძე ხმათა აბსოლუტური უმრავლესობით 12 არც ერთის წინააღმდეგ აირჩიეს, კენჭისყრა ფარულად გაიმართა. საპროკურორო საბჭოს 15 წევრიდან 13 ესწრებოდა, აქედან კენჭისყრის პროცედურაში მონაწილეობა არ მიიღო იუსტიციის მინისტრმა. ვერც ერთი ხმა ვერ მიიღო ნინო გოგნიაშვილმა, შალვა შავგულიძემ კი კანდიდატურა გასაუბრების დაწყებამდე მოხსნა. რა ხედვები და ამოცანებით სურს პროკურორობა შალვა თადუმაძეს, რუსტან ჯაბანიშვილი გვეტყვის. როგორც მოსალოდნელი იყო შალვა თადუმაძეს ქართული ოცნების სრული მხარდაჭერა აქვს. პრემიერ-მინისტრის დღევანდელი განცხადებით ცხადი გახდა, რომ მას გენერალური პროკურორობა ფაქტობრივად გარანტირებული აქვს. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ თადუმაძე მაღალი რანგის პროფესიონალი და პრინციპული პიროვნებაა. რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიციისთვის გასაკვირი არ არის, რომ სწორედ შალვა თადუმაძე შეარჩია საპროკურორო საბჭომ, ვინაიდან ის არის ბიძინა ევანიშვილის კადრი, რაც თადუმაძის დამოუკიდებლობას გამორიცხავს. ასეთია ოპოზიციის პოზიცია შალვა თადუმაძესთან დაკავშირებით. თადუმაძე ჩემი შეფასებით პირველ რიგში არის უაღრესად კეთილსინდისიერი და ძალიან პრინციპული ადამიანი. ის ბოლო პერიოდში მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი გახლდათ, მანამდე კი 2012 წლიდან მოყოლებული მთავრობის საპარლამენტო მდივანი იყო და უმნიშვნელოვანესი რეფორმების განხორციელებისთვის შესაბამისი საკანონმდებლო პროცესების უშუალო მონაწილე გახლდათ. ის სარგებლობს ძალიან მაღალი რეპუტაციით, როგორც პროფესიულ, ასევე სამეცნიერო წრეებში. მინდა უსურვო მას პარლამენტში წარდგენის და დამტკიცების პროცესში წარმატებები. გარანტია იმისა, რომ მთავარი პროკურორი უნდა იყოს ნეიტრალური, ეს გარანტია არის კანონმდებლობაში და კანონმდებლობის მიხედვით იგი ემორჩილება მხოლოდ კანონს და არსებობს შესაბამისი მექანიზმები, ესე ვთქვათ, საპარლამენტო კონტროლის. პროკურორი იქნება ის, ვინც უნდა ივანიშვილს, ვინც იქნება მისი დავალებების პირდაპირ შემსრულებელი და არავის ჰქონდა იმის ილუზია, რომ მართლაც რაღაც დემოკრატიული გზით შეიძლება და არჩეულიყო ხალხისთვის მისაღები ადამიანი. კარგი რომ მოხსნა ბატონმა შავგულიძემ და ეს მეორე კალბატონის რომ მოხსნა და უფრო ნაცვლად გამოაჩენდა არსებულ ვითარებას. არავინ არ უნდა ითამაშოს ანტურაჟის და როლი და ბუტაფორიული როლი არ უნდა ერგოს ამ პროცესში. ყველამ უნდა დაინახოს, რომ საქართველოს პროკურორს არ ირჩევს კანონი, პროკურორს ირჩევს ერთი ადამიანი, ისე როგორც ყველა თანამდებობის პირს.
მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესი მწავედ გააკრიტიკეს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. გიორგი მარგველაშვილის მრჩეველი ამბობს, რომ ეს პროცესი თია წულუკიანის მონაწილეობამ მნიშვნელოვნად დააზიანა. მეტიც მან კანონი დაარღვია, როდესაც კანონის მოთხოვნის მიუხედავად მან არასამთავრობო ორგანიზაციებთან აქტიური კონსულტაციები არ გამართა კანდიდატების შერჩევასთან დაკავშირებით. იუსტიციის მინისტრმა ამ ამოცანის შესრულებას ვერ გაართვა თავი. უფრო მეტიც პირდაპირ გეტყვით როგორც იურისტი, რომ მან პირდაპირ დაარღვია პროკურატურის შესახებ საქართველოს კანონი, რომელიც ამბობს, რომ იუსტიციის მინისტრი ვალდებულია ერთი თვის განმავლობაში სამოქალაქო საზოგადოებასთან, აკადემიურ წრეებთან და სხვებთან აწარმოოს კონსულტაციები. ესეთი კონსულტაციები არ შემდგარა. და ამის შემდეგ მან დაასახელა სამი კანდიდატი და ბოლოს ჩვენ დღეს დავინახეთ, რომ სამწუხაროდ საპროკურორო საბჭომ არ წარმართა პროცესი გამჭვირვალედ. კანდიდატების მოსმენა დილიდან დაიწყო საპროკურორო საბჭოში, ვინაიდან შალვა შავგულიძემ კანდიდატურა მოხსნა. საბჭოს წევრებმა მხოლოდ ორი კანდიდატის, შალვა შავგულიძის და შალვა თადუმაძის უკაცრავად და ნინო გოგნიაშვილის პროგრამა მოისმინეს. სიუჟეტში უფრო ვრცლად გაიგებთ დღეს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. ქართული ოცნების ფავორიტმა მთავარი პროკურორობის კანდიდატმა მთავარ კითხვაზე, როგორ აპირებს პროკურატურაში ხელისუფლების გავლენისგან დამოუკიდებლად მუშაობას არ უპასუხა. შალვა თადუმაძე, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ყოფილი ადვოკატი და მთავრობის ადმინისტრაციის მოქმედი ხელმძღვანელია, საპროკურორო საბჭოს 12-კაციანმა შემადგენლობამ ერთხმად მიიჩნია ირაკლი შოთაძის საუკეთესო შემცვლელად. შალვა თადუმაძე მოსმენის დასრულების შემდეგ საკუთარ გეგმებზე ისაუბრა. მთავარი პრობლემა, რაც ამ უწყებაში არსებობს, ეს არის საზოგადოების დაბალი დობის ხარისხი და სამართლიანობის აღდგენის მოლოდინი, რომელიც კვლავ დიდ გამოწვევად რჩება და წარუდგენ იმ ხედვას, რომელიც გამაჩნია პროკურატურის განვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც ხელს შეუწყობს ერთის მხრივ მაღალი საზოგადოებრივი დობის ხარისხი მოიპოვოს ამ უწყებამ და მეორეს მხრივ კომპლექსური ხედვით მოხდეს იმ პრობლემის გადაჭრა, რასაც სამართლიანობის აღდგენა ქვია. ამ რეფორმის განხორციელების ფარგლებში ჩვენ მივიღებთ სამართლიან პროკურატურას, თავდაჯერებულ პროკურორს და ღია სახელმწიფო უწყებას, რომელსაც მაღალი საზოგადოებრივი დობა ექნება. საპროკურორო საბჭოს წევრები მიიჩნევენ, რომ შალვა თადუმაძემ კონკურენტზე კარგი პროგრამა წარუდგინა, რამაც მათი მხარდაჭერა განაპირობა. კანდიდატების გასაუბრების პროცესსა და კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიიღო თია წულუკიანმა. იუსტიციის მინისტრი ამბობს, რომ ამ გადაწყვეტილებით მისი და შალვა თადუმაძის ნათესაური კავშირის შესახებ კითხვები თავიდანაირი და საბჭოს წევრებზე მისი გავლენა გამოირიცხა. ხომ არ შევიკავე მე კენჭისყრისგან თავი, იმიტომ რომ დიახ გახლავართ და მე ამაყება, რომ იმ ქართველი პატარა გოგონას ნათლიავა, რომელიც დიდი და განათლებული და კარგი ქართველი ქალი დადგება, ეს გახლავთ შალვა თადუმაძის შვილი. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ შალვა გავიცანი ქართული ოცნების წიაღში, როდესაც ჩვენ უსამართლობას ერთად ვებრძოდით. ჩვენ უპირატესობა მივანიჭეთ იმ კანდიდატს და პირადად მე იმ კანდიდატს, რომელსაც ჰქონდა უფრო რეალისტური, უფრო კონკრეტული გეგმები იმ გამოწვევების გადასაჭრელად, რაც დღეს პროკურატურის წინაშე დგას და გარდა ამისა, რომელსაც ჰქონდა მენეჯერული საქმიანობის გამოცდილება. საპროკურორო საბჭოს 3 კანდიდატის ნაცვლად არჩევანის გაკეთება მხოლოდ 2 კანდიდატს შორის მოუწია. შალვა შავგულიძემ, რომელიც ევროპული საქართველოს მიერ იყო წარდგენილი კანდიდატურა პროტესტის ნიშნად, მას შემდეგ მოხსნა, რაც საპროკურორო საბჭომ სხდომის გახსნაზე უარი უთხრა. შავგულიძე ამტკიცებს, რომ შალვა თადუმაძის არჩევა წინასწარ იყო გადაწყვეტილი და დღეს ჩატარებული სხდომა მხოლოდ ფორმალობა იყო. კენჭისყრას ბოიკოტი გამოუცხადა და ევროპული საქართველოს წევრმა ოთარ კახიძემაც. აზრი არ აქვს მონაწილეობას, ვინაიდან ასეთ შემთხვევაში ჩემი მონაწილეობა შექმნის უბრალოდ დემოკრატიულობის ანტურაჟს, რომ თითქოს საპროკურორო საბჭო იხილავს ოპოზიციური ძალის მიერ წარდგენილ კანდიდატს, მაშინ როდესაც გადაწყვეტილება უკვე მიღებული. აქედან გამომდინარე, მე მიზანშეწონილად მივიჩნიე, რომ მოხსნა კანდიდატურა. მინისტრმა წულუკიანმა, რომელიც თავმჯდომარეობაც ამ საპროკურორო საბჭოში არის დაცინვა საზოგადოების, გააკეთა განცხადება, რომ კენჭისყრის პროცესი, ისევე როგორც ხმის დათვლის პროცესი მედიისთვის იქნებოდა ღია. ჩემი საკითხი იყო, რომ თავარი ნაწილი ამ სხდომის, ანუ კანდიდატებთან გასაუბრებაც ყოფილიყო ღია საზოგადოებისთვის და მედიისთვის, მაგრამ საპროკურორო საბჭომ ამაზე განაცხადა უარი.
იაწუ ლუკიანი შალვა თადუმაძის კანდიდატურას მთავრობას უახლოეს პერიოდში გადაუგზავნის, რის შემდეგაც საქმეში პარლამენტი ჩაერთვება და დიდი ალბათობით თადუმაძეს მხარსაც დაუჭერს. საქართველოს მთელი ტერიტორია სტიქიური უბედურებების შესახებ ადრეული შეტყობინებების სისტემებით აღიჭურვება. ამის შესახებ მთავრობის ხილმის დასრულების შემდეგ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა განაცხადა. ლევან დავითაშვილის ინფორმაციით, ამის მიზეზი ბოლო დროს საქართველოში განვითარებული სტიქიური უბედურებები გახდა. უწყების ხელმძღვანელის თქმით, ამ ინიციატივისთვის გლობალური კლიმატის ფონდმა საქართველოს გრანტის სახით 27 მილიონი დოლარის გამოუყო. მთავრობის ხილმად კი პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე ჭუბარში მომხდარ სტიქიას გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ სტიქიის შედეგად დაზარალებულებს ზარალი სრულად დაუნაზღაურდებათ. ამ სტიქიამ კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ აუცილებელია ადრეული შეტყობინების სისტემების დანერგვა, რათა შევამციროთ სტიქიისგან მიღებული ზარალის მოცულობა და უფრო ეფექტიანად შევძლოთ სტიქიასთან ბრძოლა. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ მიმდინარეობს სტიქიის შედეგად მიღებული ზარალის ოდენობის დათვლა და კიდევ ერთხელ ხაზგაზმით მინდა ვთქვა, რომ ყველა დაზარალებულს სრულად აუნაზღაურდება ზარალი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმის დაანონსება, რომ 2018 წლის ბოლოდან ჩვენ ვიწყებთ ძალიან მნიშვნელოვანი სისტემის ჩამოყალიბებას, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით ადრეული შეტყობინებების სისტემას დავნერგავთ და ამ პირობებში ჰიდრომეტეოროლოგიური თუ გეოლოგიური წარმოშობის სტიქიური უბედურებების შესახებ გვექნება წინასწარი ინფორმაცია, რაც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს სახელმწიფოს მხრიდან რეაქციას ასეთი ტიპის რისკებზე. ხორავის ქუჩაზე მომხდარი მკვლობის საქმეში არ არსებობს ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც მსხვერპლის და მისთვის ზიანის მიმყენებლის ურთიერთმდებარეობას და ურთიერთმიმართებას ეხება. საუბარია ექსპერტიზაზე, რომელსაც შეეძლო განესაზღვრა ურთიერთმდებარეობა, მდგომარეობა და პოზა დაღუპულ და ბრალდებულ პირებს შორის. სამხარეულის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს წარმომადგენლის გიორგი ცინცაძის განმარტებით პროკურატურის წარმომადგენლებმა უთხრეს, რომ აღნიშნული ექსპერტიზა მას შემდეგ უნდა დასრულებულიყო, რაც მეტი მტკიცებულება ექნებოდათ. დღეს მდგომარეობით კი ეს ექსპერტიზა დასრულებული არ არის. პარლამენტის საგამოძიებო კომისიის ხელმძღვანელის განმარტებით აღნიშნული ექსპერტიზა საქმის მასალებში არ იკვეთება. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლობის საქმის საგამოძიებო კომისიის ხილმაზე სამხარეულის ექსპერტიზის ბიუროს წარმომადგენლებს მოусმინეს დღეს სამი ექსპერტი გიორგი მაღრაძე, სოფო ბელქანია და გიორგი ცინცაძე გამოკითხეს. ჯამში რამდენი დანა იყო გამოყენებული თქვენ ამ კითხვაზე შეგიძლიათ რომ გაცეთ აი კონკრეტული პასუხი? არა, თუ რამდენი დანა მოქმედებდა საერთოდ მაგაზე კონკრეტულ პასუხს ჩვენ ვერ გაგცემთ. იმიტომ ეს კითხვა რო ყოფილიყო დასმული გამოძიების მიერ, არ იყო ეს კითხვა დასმული. რო ყოფილიყო დასმული გამოძიების ჩვენ ისედაც გვაქვს გაცემული პასუხი, რომ შესაძლებელია აი ეს სადაც გამოვრიცხეთ თუ სადაც დავუშვით, ხო, ერთი ან მეორე დანა. იქვე გვიწერია ჩვენ რომ შესაძლებელია მიყენებული იყოს რაიმე სხვა საგნითაც, რომელსაც ეკნებოდა მსგავსი თვისება და პარამეტრები. არსებობს თურმე კიდე რაღაც ერთ-ერთი ექსპერტიზა, რომლის შესახებ ჩვენ ინფორმაცია არ აქვს, არც საქმის მასალებში არ არის, არც გაგზავნილი კითხვები არ არის ჩვენ საქმის მასალებში. ძალიან საინტერესოა ეს რა ტიპის ექსპერტიზა არის და კონკრეტულად რა არის мотиваცია, რა იყო мотиваცია პროკურორს, როდესაც გააჩერებინა ამ ექსპერტიზის დადება, უთხრა რომ არ ეჩქარა. კითხვის ნიშნები მიმაგალითად უფრო მეტი გამოჩნდა. წინასწარ რანაირ დასკვნას არ ვაკეთებ, ბუნებრივია, მაგრამ ამ წუთში ძალიან მაინტერესებს კონკრეტულად რა კითხვებია გაგზავნილი და რა არის ამ ექსპერტიზის შესაძლო დასკვნა. წარმოიშვა ახალი კითხვები, რაც დაკავშირებულია ექსპერტის გამოკითხვასთან, რომლითაც დადასტურდა და უბრალოდ ექსპერტი ამბობს, რომ არ ჩაატარეს ერთ-ერთი ექსპერტიზა მასალების სიმცირის გამო, ბუნებრივია ამასთან დაკავშირებით ჩვენ დამატებით კითხვებს დავსვათ, მათ შორის პროკურატურის წარმომადგენლებთან. საუბარია ექსპერტიზაზე, რომელსაც შეეძლო განესაზღვრა ურთიერთმდებარეობა, მდგომარეობა, პოზა კონკრეტული ადამიანების. დღის სხვა მთავარი თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. რუსეთის წარმომადგენლის წინააღმდეგობის მიუხედავად ეუთოს საპარლამენტო ასამბლეამ აგვისტოს ომის 10 წლის თავისადმი მიწყვნილი რეზოლუცია ერთხმად მიიღო. დოკუმენტის ავტორები მოსკოვს მოუწოდებენ საქართველოს ტერიტორიებიდან შეერაღებული ძალები გაიყვანოს და ოთხოზორია ტატუნაშვილი ბაშარულის მგლობების საქმეების გამოძიებას ხელი არ შეუშალოს. რეზოლუციაში ასევე ხაზგასმულია, რომ ოკუპირებულ რეგიონებში უსაფრთხოების საერთაშორისო მექანიზმები უნდა შეიქმნას.
აგვისტოს ომიდან 10 წლის შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენს მიერ ინიციირებული რეზოლუციას აბსოლუტურმა უმრავლესობამ ხარი დაუჭირა, სადაც კიდევ ერთხელ არის ხაზგასმული ყველა კრიტიკულად მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ოკუპირებულ ტერიტორიებს ეხება. ამ დღეების განმავლობაში ყველა ეტაპზე, რა ეტაპებზე ჩვენ განხილვები გვქონდა რეზოლუციის პროექტის წინააღმდეგობა შეხვდა რუსეთის ფედერაციის მხრიდან, იყო მცდელობა რომ დაბლოკილიყო რეზოლუცია, თუმცა ყველა ამ ეტაპზე ჩვენ მივიღეთ სრული მხარდაჭერა საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. საქართველოს პარლამენტის წევრი ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გიგი წერეთელი უთო საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტად აირჩიეს, გადაწყვეტილება ბერლინში საპარლამენტო ასამბლეის 27-ე სესიაზე მიიღეს. წერეთელი უთო საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის თანამდებობას დროებით 2017 წლის ნოემბრის შემდეგ იკავებდა. ყოფილი პრეზიდენტი მას შემდეგ რაც მისი პარტია ავსტრიის საპარლამენტო არჩევნებში დამარცხდა, იძულებული გახდა პოსტი დაეტოვებინა. ამ მასშტაბის საერთაშორისო ორგანიზაციაში ეს ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლის ყველაზე დიდი წარმატებაა, ნათქვამია ევროპული საქართველოს განცხადებაში, რომელიც პარტიამ ბერლინში დღეს მიღებული გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით გაავრცელა. იგი წერეთელი აღნიშნულ თანამდებობას საპარლამენტო ასამბლეის 2019 წლის სესიამდე დაიკავებს. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვას ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისოდ აღიარებული საზღვრების ფარგლებში, ნათქვამია ნატოს ლიდერების მიერ გამოცემულ ნატოს სამიტის დეკლარაციაში. დეკლარაციის 65 მუხლში აღნიშნულია, რომ ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსის ლიდერები კიდევ ერთხელ ადასტურებენ, რომ ნატო ერთგულია ღია კარის პოლიტიკის და საქართველო აუცილებლად გახდება ალიანსის წევრი. ამასთან ნატო მოუწოდებს რუსეთს გაიყვანოს ჯარები ამ სამი ქვეყნიდან. ნატოს ლიდერები ასევე მოუწოდებენ რუსეთს გააუქმოს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარება. დოკუმენტში ასევე აღნიშნულია, რომ ნატოს პარტნიორებს უფლება აქვთ დამოუკიდებელი არჩევანი გააკეთონ. დეკლარაციაში აღნიშნულია, ნატო ადასტურებს 2008 წლის ბუქარესტის სამიტზე მიღებულ გადაწყვეტილებას იმის თაობაზე, რომ საქართველო ნატოს წევრი გახდება, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანების განუყოფელი ნაწილი მაპი იქნება. ჩვენ დიდად ვაფასებთ საქართველოს მნიშვნელოვან წვლილს ნატოს მისიებშიც. ძალისხმევა ცხადყოფს საქართველოს ერთგულებას და შესაძლებლობას წვლილი შეიტანოს ევროატლანტიკურ უსაფრთხოებაში, ნათქვამია დეკლარაციაში. კომუნიკეში საუბარია იმაზე, რომ ნატო მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში, ის პირდაპირ მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას დაუყოვნებლივ გაიყვანოს ჯარები საქართველოს ტერიტორიიდან, რომლებიც უკანონოდ იმყოფებიან და იმყოფებიან მასპინძელი ქვეყნის ნებართვის გარეშე. მსგავსი სახის ჩანაწერი პირველად ხდება, როდესაც არის მითითება მასპინძელი ქვეყნის ნებაზე. რაც შეეხება მაპს, ყველა თანხმდება ნატოს წევრი ქვეყნები, რომ ეს არის საქართველოს ალიანსში მიწვევასთან დაკავშირებით პოლიტიკური გადაწყვეტილების ნაწილი. ჩვენი მიზანია, რომ ამ სამიტის მერე საქართველო უფრო დაცული იყოს. ჩვენი ამოცანაა, რომ ნატოს პროცესებში, რომელიც შავი ზღვის უსაფრთხოებას ეხება, საქართველო უფრო აქტიურად იყოს ჩართული. მემზადებით ხვალინდელი დღისათვის, როგორც მოგეხსენებათ, ხვალ გაიმართება ჩრდილო-ატლანტიკური საბჭოს ხდომა საქართველოს და უკრაინის პრეზიდენტების მონაწილეობით. ჩვენ ველოდებით, რომ ყველა ის წინ გადადგმული ნაბიჯი, რომელიც მდგომარეობს საქართველოს რეფორმების განხორციელებაში, საქართველოს ინტეგრაციის პროცესში შესრულებული ამოცანები იქნება ადეკვატურად ასახული. უთანხმოება თავდაცვის ხარჯებთან დაკავშირებით ტრამპის კრიტიკა გერმანიის მიმართ საქართველო-უკრაინა-ნატოს ერთობლივი სამიტი. კიდევ რა საკითხები განიხილება ორდღიანი შეხვედრის ფარგლებში? რადიო თავისუფლების კორესპონდენტი კობა ლიკლიკაძე გვერდება ბრიუსელიდან. კობა, მოგესალმები. კობა, რა გზავნილები კეთდება ევროპის დედაქალაქიდან? რას ელოდება ქართული მხარე და როგორია ნატოს წევრი სახელმწიფოების ლიდერების პოზიციები? თქვენ უკვე დეკლარაციას შეეხეთ, ეს მთავარი დოკუმენტია, ერთგვარი კანონია ნატოს წევრი ქვეყნების სამოქმედო გეგმა ამ 2 წლის განმავლობაში, რადგან შემდგომი სამიტი 2 წლის შემდეგ გაიმართება, კონკრეტული ადგილი ჯერჯერობით უცნობია. საქართველოს მიმართ მოლოდინი ალბათ ხვალ უფრო გამოიკვეთება, გამოკრისტალდება, როდესაც უკრაინისა და საქართველოს და ნატოს ერთობლივი შეხვედრა იქნება უმაღლეს დონეზე, ერთგვარად სამიტის ფარგლებში და იქნება ძირითადად ყურადღება გამახვილებული შავი ზღვის უსაფრთხოებაზე, როგორც ერთ სტრატეგიულ მიმართულებაზე მთლიანად ჩრდილო-ატლანტიკური უსაფრთხოების ფარგლებში, რადგან ძალიან შეიცვალა ვითარება, შეიცვალა ძალთა ბალანსი შავი ზღვის რეგიონში, მას შემდეგ რაც 2014 წელს რუსეთმა
სამხედრო ძალით მოახდინა ყირიმის ანექსია და ამით ძალიან დომინანტური გაბატონებული ძალა გახდა შავ ზღვაზე. ამ საკითხად შავი ზღვის უსაფრთხოებას აქვს როგორც თავისი პლუსები, ასევე მინუსები, დამაბრძოლებელი ფაქტორები, თავად ნატოს შიგნით თურქეთს ნატოს წევრ ქვეყანას გარკვეული მოსაზრებები აქვს დიდი ხანია შავ ზღვაზე სამხედრო ძალთა განლაგების შესახებ, სამხედრო გემების გადაადგილების შესახებ. მას შორისაც თურქეთსა და რუსეთს შორის დაახლოება ხდება. თუ როგორ კონფიგურაციას მიიღებს ეს შავი ზღვის უსაფრთხოება, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია და ეს იქნება ერთ-ერთი მესეჯი, თუმცა უკვე ითქვა აქ ნატოს სამიტის განმავლობაში, რომ შავი ზღვის უსაფრთხოების ფარგლებში ჩატარდება წვრთნა და ამ ფორმატში ჩაერთვება საქართველოს სამხედრო ძალებით, საქართველოს შავი ზღვის და სამხედრო საზღვაო ძალების კომპონენტი სჭირდება აჭრევის დახვეწვას და ალბათ ეს მნიშვნელოვანი იქნება, თუ როგორ იქნება გამოკრისტალებული პრაქტიკული თვალსაზრისით ესეთი დახმარება. რაც შეეხება დეკლარაციის 65 ბუქს, იგი არაფრით არ განსხვავდება წინა სამიტების დეკლარაციისაგან, მაშინ გამეორებულია ის, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი, როდესაც ყველა კრიტერიუმს დააკმაყოფილებს და ერთი რაც საინტერესო ალბათ ხაზგასასმელად მაინც უნდა მე წავიკითხა უბრალოდ მასში წერია 65 ბუქში, რომ საქართველოს ურთიერთობა ალიანსთან შეიცავს ყველა პრაქტიკულ ინსტრუმენტს საბოლოო წევრობისათვის ქვეყნის მოსამზადებლად, რაც ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც სხვანაირად ვიტყვით, ნიშნავს იმას, რომ როგორც იქნება შიდა კონსენსუსი ნატოს შიგნით, როცა ანუ ყველა ქვეყანა იქნება თანახმა, რომ საქართველო გახდეს ალიანსის წევრი, შემდგომში პროცესები სავარაუდოდ სწრაფად განვითარდება საქართველოსათვის. თუმცა ასეთი თარიღი, ასეთი დათქმა, რა თქმა უნდა, არ არის სამიტის დასკვნით დეკლარაციაში. დაველოდოთ კობა რა ეტაპზე გადავა ნატო-საქართველოს ურთიერთობა. ბრიუსელიდან რადიო თავისუფლების კორესპონდენტი კობა ლიკლიკაძე გვერდებოდა. განვაგრძობთ გამოშვებას. ხადასხეობაში სმიტების ოჯახის მკვლობის საქმის გამოძიებაში საქართველოს დახმარებას FBI გაუწევს. სოლქვრისა და 4 წლის ბავშვის მკვლობაში ბრალდებულ მწყემს წინასწარი პატიმრობა დღეს შეეფარდა. მალხას კობაური დანაშაულს არ აღიარებს, შვილის უდანაშაულობას ამტკიცებს დაკავებულის ოჯახიც. ვინ ესროლა სმიტების ოჯახს, ნახეთ სეცილი ბოკერიას სიუჟეტში. წლის მწყემსი, რომელიც პოლიციამ ამერიკელი ოჯახის მკვლელობისთვის დააკავა, ბრალს არ აღიარებს. საქმის განხილვა დღეს მცხეთის რაიონულ სასამართლოში 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. პროცესის დაწყებამდე დაკავებულმა სასამართლოს სიტყვით მიმართა. განაცხადა, რომ დანაშაული მას არ ჩაუდენია და მოსამართლეს მკვლელობის სულ სხვა ვერსია მოუყვა. ისინი არ დამოწია, ისინი ორი მამაკაცი ყინემა და პოლიცია დამემხნელო დედმამიძე და როგორც საქმის პროკურორმა სასამართლო პროცესზე განაცხადა, შემთხვევის დროს დაპირისპირების მიზეზი რაიან სმიტის მოთხოვნა გახდა. მან უსაფრთხოების მიზნით მალხას კობაურს მოუწოდა ყურადღებით ყოფილიყო იარაღთან, რადგან მათთან ერთად 4 წლის ბავშვიც იმყოფებოდა. პროკურორის თქმით, სწორედ ამას მოყვა მწყემსის გაღიზიანება, რომელიც იმ დროს არაფხიზელ მდგომარეობაში იყო. ასევე მისი თქმით, არსებობს უტყუარი მტკიცებულებები, რაც კობაურის ბრალეულობას დაამტკიცებს. დავით ყაზარაშვილი ამბობს, რომ ბრალდებულზე განხორციელდა ფარული მიყურადება, სადაც კობაური დეტალურად იხსენებს შემთხვევის დღესა და მნიშვნელოვან დეტალებს. მალხაზი კობაურმა ისეთ დეტალებზე ისაუბრა გამოძიების წინაშე, რომელიც შეუძლებელია იცოდეს იმ შემთხვევაში, თუ რა თქმა უნდა ადგილზე არის ყოფილი ეს ადამიანი და უშუალოდ არ ჩადიოდა დანაშაულს. ბატონო მოსამართლე არა მხოლოდ გამოკითხვის ორი, არამედ განხორციელდა ბრალდებულის მიმართ ფარული საგამოძიებო ღონისძიება, რა დროსაც ჩაწერილი იქნა და დაფიქსირებული იქნა მალხაზი კობაურის საუბარი საზავო ეხატეშულთან. ეს არის საქართველოს პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომელი, რომელთან საუბრის დროსაც მალხაზი კობაურმა ასევე ისაუბრა იმ დეტალებზე, რაც მიუხედავად მის მიერ დანაშაულის ჩადენას, მათ შორის შეხვედრის დეტალებზე, შემდგომ დანაშაულის ჩადენის დეტალებზე, უშუალოდ თითოეული გასროლის შემდგომ რა ხდებოდა, ყველა ამ დეტალებზე ისაუბრა მალხაზი კობაურმა.
მიუხედავად დაცვის მხარის მოთხოვნისა, მოსამართლემ დღეს პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა და დაკავებული პატიმრობაში დატოვა. ბრალდებულის ადვოკატები მოსამართლის გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავენ. გასაჩივრდება დიახ ეს გადაწყვეტილება ჩაბარების შემდგომ გასაჩივრდება კანონით მოცემულ 48 საათიან ვადაში. მოდის გიხდით? თქვენ რა ნაწილში არეთ ამ ეტაპზეც თავს ვიკავებთ, რა თქმა უნდა, შეგნებულად გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის იმდენად გარკვეული მნიშვნელოვანი ინფორმაცია ჩემი შეხედულებით, რომ ჯერ უნდა დაინტერესდეს ბრალდების მხარე და შემდეგ მოხდეს ამის განმარტება. შემიძლია გითხრათ ჩემი დაცვაშხობის პოზიციაზე, რომ მას ეს კვლევები არ ჩაუდენია. რა ნაწილში არეთ ახლა პროკურატურას? არც ეს ნაწილში. რა მტკიცებულებები აქვს წარდგენილი გამოკითხვები ეკავთ? უკვე მოგეხსენებთ მტკიცებულები, რომელზეც ბრალდების მხარეს საუბრობს, არის მოგწევებული მაშინ, სანამ საქმეს ჩაითოვებოდა ადვოკატი. ამიტომ ეს ყველაფერი აჩვენს დიდ კითხვის ნიშნებს. დღეს ხადის ხეობაში მომხდარ მკვლელობას საქართველოს პრემიერ-მინისტრიც გამოეხმაურა. მამუკა ბახტაძემ იმედი გამოთქვა, რომ დამნაშავე დაისჯება. სმიტების ოჯახი, რომელიც წლების განმავლობაში ცხოვრობდა და აკეთებდა უამრავ კარგ საქმეს ჩვენი საზოგადოებისთვის, გახდა შემზარავი სისათეკის მსხვერპლი და გამოვხატა უდიდესი მწუხარება ამ შემზარავი ფაქტის გამო და მიუსამძიმრო სმიტების ოჯახის ახლობლებსა და მეგობრებს. დარწმუნებული ვარ, დამნაშავე კანონის მთელი სიმკაცრით აგვეს პასუხს მათ საჯულებისა და საზოგადოების წინაშე. დაკავებულის ოჯახის წევრები შემთხვევის სხვადასხვა ვერსიებზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ მკვლელობის დროს კობაურთან ერთად იმყოფებოდა ორი უცხო პირი, რომელმაც დანაშაული ჩაიდინეს, შემდეგ კი ყველაფერი მწყემს გადააბრალეს. ჯერ დააკითხეს, როგორც უდოდათ ის, სად იყო რომ ვეძებდი მთელი ერთი დღე, სად იყო ჩემი შვილი? თუ კი ის იცოდა პოლიციამ, რომ ჩემი შვილი დაკავებულიყო და ჩემ კარებზე დაკატაობდნენ, მუხრანის პოლიცია თვითონ უბნის რწმუნებული, ხო შეეძლო გაეჩერებინა მანქანა და ეთქვა, რომ ქალბატონო, თქვენი შვილი არის მკვლელი, ან მიაკითხეთ, არ რაღაცა უყავით. სად აყავდათ? როცა უნდათ კარგა მონათლეს ჩემი შვილი, როგორც უნდათ ისი აჭიკჭკეს და მე აუყვანეს ადვოკატი. მე მიმტკიცებს ერთ-ერთი გამომძიებელი, რომ დარწმუნებული ვარ, ეს ჩაიდინა შენმა შვილი. ადვოკატს უთხრა, რომ ვიღაცა ორი მაშანტაჟებდა, დახოცე, ან დაიბრალე, ზუსტად არ ვიცი, დაიბრალე, თორე ჩავალ და ამოგიწყვეტა შენ დაწვა. მაგის უკანა დგას ჯგუფი, რომელმაც აყურებინა მას ეს მკვლელობა და დააბრალა ამას. გამოძიების მხრიდან ვერ ვიტყვი, მაგრამ იყო თვითონ მკვლელების მხრიდან ზეწოლა. რამდენიმე პირი იყო მკვლელი? დიახ, იქნებოდა, სავარაუდოდ იქნებოდა, რომ ეს პატარა ბავშვი ვერ ჩაიდენს ამ მკვლელობას. მით უმეტეს ბავშვის მკვლელობა. ცხეთის რაიონულმა სასამართლომ დღეს 20 წლის მწყემს ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. მომდევნო წინა სასამართლოს ხდომა 4 სექტემბერს ჩაინიშნა. გამოძიება მას განზრახ მკვლელობას და მამძიმებელ გარემოებებში ედავება. მესტიაში დღეს 23 წლის ახალგაზრდა მოკლეს არსებული ინფორმაციით ბიჭს გულმკერდის არეში ცივი არაღით 3 ჭრილობა აქვს მიყენებული. ადგილობრივების განცხადებით ინციდენტი მესტიის ცენტრში შელაპარაკების ნიადაგზე მოხდა. დაჭრილი კლინიკაში გადაიყვანეს, თუმცა პაციენტის გადარჩენა ექიმებმა ვერ შეძლეს. ფაქტზე განზრახ მკვლელობის მუხლით მიმდინარეობს გამოძიება. გავრცელებული ინფორმაციით სავარაუდოდ დამნაშავის ვინაობა სამართალდამცველებისთვის ცნობილია და პირის დასაკავებლად სამძებრო ღონისძიებები ტარდება. ჩადენილი დანაშაული 7-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ჩაზერვერ ახალგაზრდა ბიჭი ძალიან არ ვიცი არაფერი. ჩვენ საერთოდ რო გავედი, არაფერი არ მითხრეს ვინ იყო და რა იყო, არაფერი არ ვიცი აბსოლუტურად. გიგიათ რომ აქ ბიჭი მო. კივილი გავიწუხებ არ იყო მკვდარი ბიჭი, დღეს გავეგე ჩემო ქვამა და ამერიკაზე. რა დროს გარდაიცვალა? არ ვიცი არაფერი. არაფერი არ ვიცი, მე აქ ვიყავი და ქმარმა დამირეკა და მითხრა რომ გარდაიცვალა. ქმარი ბათუმში იქიდან დავირეკა. ღამის 4 საათზე იყო და რა ვიცით ახლა ჩვენ სად რა იყო, არაფერი არ ვიცით. ჩვენ დახურული ვართ ამ დროს. და ისე რომ მოხდა მკვლელობა, ეს იცით ხო? კი. ვინ არის მოკვლელი? არ ვიცი. აქავრები არ ვართ ჩვენ. ჩამოსულები ვართ. და მკვლელობა რა დროს მოხდა, იცით? არა. საქმის კურსში არა ვარ, მე არ ვიცნობ, სამსახურში მითხრეს დღეს. აი რა გაიგეთ ეს რომ მითხრათ? არ ვიცი, მოკლესო და დანიშნო და მეტი არაფერი არ ვიცი.
ლენტეხში სოფელ ზესხოს ტყეში გაჩენილი ხანძრის ლოკალიზების სამუშაოები ამ დრომდე მიმდინარეობს. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ინფორმაციით მეხანძრე მაშველები უკვე 19 საათია ტყეში გაჩენილ ხანძარს აქრობენ. ადგილზე რჩება 120 მეხანძრე მაშველი და შესაბამისი ტექნიკა. ხანძრის ქრობის პროცესში ჩართულია შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენი. მიმდინარეობს ხანძრის ლოკალიზება. ამ ეტაპზე დაახლოებით 15 გაფრენა განხორციელდა ცეცხლის კერებს დაესხა წყალი ძირითადად ლოკალიზებულია ხვაგილას განახლდება უკვე დარჩენილი კერების ხელით დამუშავება დღეს შუადღის შემდეგ მიმდინარეობდა ვერტალიოტით დამუშავება ვერტალიოტით ესხმებოდა წყალი ამ დროს ხელით სამუშაოები შეჩერებულია დილის 6 საათიდან დღეს ხელით დამუშავება დაიწყეს მეხანძრე მაშველებმა, შემდეგ ვერტმფრენი ჩაერთო. სამწუხაროდ ეს ტორფი იწვის და ძალიან რთული არის ჩაქრობა, მაგრამ არ არის დიდ ტერიტორიაზე გავრცელებული. 4 ჰექტრამდე ტერიტორია არის, სადაც მთლიანად დაყვამლიანება შეინიშნება, მაგრამ კერებია მცირე 3-4 კერა. დაბალოს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში საქართველო-ინდოეთის დიპლომატიური ურთიერთობის 25 წლის თავის აღსანიშნავი ღონისძიება გაიმართა. ღონისძიებაზე ის ისტორია და ურთიერთობა გაიხსენეს, რომელიც ორ ქვეყანას შორის დღემდე გრძელდება. ღონისძიებაზე ქართულ-ინდური ურთიერთობის შესახებ ფილმის ჩვენებაც გაიმართა, ასევე ტრადიციული ინდური ცეკვები შესრულდა. დღეს ყველანი შევიკრიბეთ და ინდოეთის ყველა ძალიან გვიყვარს, ვინც ახლა დაბაშება ეწოდა და ყველანი ამოფრინები დაბრუნდნენ დღეს. აქ მოსულ საზოგადოებას საშუალება ჰქონდა ენახა დღემდე გამოუქვეყნებელი უნიკალური ფოტოები, რომლებზეც ასახულია ინდოეთის პრეზიდენტების, პრემიერ-მინისტრების, ბოლივუდის ვარსკვლავების ვიზიტები საქართველოში. საშუალება ჰქონდათ გაესინჯათ ინდური სამზარეულო, ენახათ დოკუმენტური ფილმი საქართველოსა და ინდოეთის მეგობრობის შესახებ. ეს ივენტი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, არის და იქნება. გავაგრძელებთ ამ ურთიერთობებს ინდოეთთან მიმართებაში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ გქონდეს საქართველოში ინდოეთის საელჩო და ამისთვის მუშაობთ და სავარაუდოდ მალე გვექნება. ასეთი იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.